კოლეგებო, მივესალმები საზოგადოებას. მე ყოფილი სპორტსმენი ვარ და რა თქმა უნდა არჩევნებში იყო ჩვეულებრივად გამარჯვებაზე ზრუნვა და ყველას გილოცავთ. გულოცავს ჩვენ გულმხურვალე გულშემატკივრებს, ჩვენს ამომრჩევლებს, დიახ, ქართულ მოსებამ გაიმარჯვა და როცა გაიმარჯვებ, რა თქმა უნდა, ზეიმობ კიდევაც. აქ ნაციონალური მოძრაობა, რომელიც და საერთოდ კაცობრიობაში ორჯერ მაქვს ფაქტი ნანახი, რომ როცა დამარცხებული, ეს იყო ჩრდილოეთ კორეის ნაკრები 2010 წელს მსოფლიო ჩემპიონატზე ჩრდილოეთ კორეაში 2-1 დამარცხდა ბრაზილიასთან და წარმოაჩინეს ისე, რომ გაიმარჯვა ჩრდილოეთ კორეამ ბრაზილიასთან და მთელი ქვეყანა ზეიმობდა. აი ამ ადამიანებს მინდა შეგადაროთ თქვენ, რომლებიც გამოსული ხართ ეხლა და არჩევნებში თქვენ ზეიმობთ გამარჯვებას. ლელო, არ მინდოდა ლელოსთან საერთოდ ლელოს წარმომადგენლებზე რამე მეთქვა, 2% ორიანი მიიღეთ. ჩემო ძვირფასებო, შალვა პაპუაშვილმა გითხრა და 2020 წლის მერე რამდენი ხმა დაგაკლდათ. 2%-იანი წარმომადგენლობა დღეს ჭუას გვიკითხავს პარლამენტშიც და გინდათ ამ აღქმებით ასუდგმულოთ საზოგადოება. ამას ვერ მიიღებთ. ჩემო ძვირფასებო, თავი კიდევ ერთხელ ჩვენს ამომრჩეველს მინდა მიულოცო, ძალიან ბევრ ადამიანს, რომელმაც ძალიან ბევრი იშრომა იმისთვის, რომ ეს შედეგი დამდგარიყო. დიახ, სწორედ ის ადამიანები და ჩვენ ვართ გარანტი ამ ქვეყანაში, რომ ვერასოდეს ვერ დაბრუნდება ნაციონალური მოძრაობა ხელისუფლებაში. დიახ, მიხეილ სააკაშვილის ადგილი არის ციხეში. ის 2012 წლამდე რა დანაშაულებები ჩაიდინა ამ საშინელმა ძალამ. თუ რამე არსებობს კაცობრიობაში ადამიანის მიმართ განსახორციელებელი დანაშაული, ყველაფერი გააკეთეს. მოკლეს ქუჩაში ახალგაზრდები, წაართვეს ქონებები, გააუპატიურეს მამაკაცები, გააუპატიურეს. და ეს ძალა, რომელიც კიდევ დღეს არსებობს ახალგაზრდები და ვინც ეხლა მიტმასნილი არიან ნაციონალურ მოძრაობასთან, არ ცხვენიათ იმ ძალებს? ეხლა 14 აქ ახარ წარმოდგენილი და ის კოალიცია რომ გინდათ შექმნათ ნაციონალ მომზრაობასთან, არ ცხვენიათ როგორ გინდათ ამ ძალასთან ურთიერთობა? ერთადერთი ძალა ვართ ქართული ოსმა, რომელიც ამას ებრძვის. სამწუხაროა, რომ მეორე ადგილზეა ნაციონალურ მოძრაობა, მაგრამ იმის გარანტიას ვიძლევით, რომ ნებისმიერ დროს დავამარცხებთ. და რა გვინდა ჩვენ? რჩევას მოგცემთ, რჩევას მოგცემთ, რომ ჯერ ნაციონალური მოძრაობა დაამარცხეთ და იმ ფაქტებს ვერ უარყოფთ. როგორ გინდა წაშალოს დასული ადამიანები ბრძანდებით? თქვენც უყურებდით, როგორ იქცეოდა ნაციონალური მოძრაობა, როგორ გინდათ ეს დაივიწყოთ, ან რა სახით გინდათ ამ ხალხთან ურთიერთობა, როგორ გინდათ მოხვიდეთ ხელისუფლებაში ამ ძალასთან ერთად? ვერ მიიღებთ ამას, გამორიცხულია, ვერ დაივიწყებს ქართველი ხალხი ამას. შეცვალეთ ტაქტიკა პირდაპირ გეუნებით. ქართული ოცნება იქნება გარანტია ყოველთვის და გაიმარჯვებს ყველა არჩევნებში, მაგრამ არ გვინდა ჩვენ, რომ მეორე ადგილზე ჩვენი კონკურენტი იყოს ნაციონალური მოძრაობა. მაგრამ თქვენ თუ გინდათ, ხო არის ფაქტები არის, როგორც კი მიტმასნილი ხართ ნაციონალურ მოძრაობასთან, ეგრევე კარგავთ ხმებს. 2% აიღეთ. ხო უნდა გააკეთოთ ანალიზი და დაანებეთ ქართულ ოცნებას თავი. ჯერ ნაციონალური მოძრაობა დაამარცხეთ, თუ გინდათ, რომ ჯანსაღი კონკურენცია იყოს და განვითარდეს ქვეყანა. ჩვენ ამისთვის ძათა ვართ და სწორედ ეს არჩევნება, ამ არჩევნებამ მოგცა იმის საშუალება, რომ ეხლა შემდეგი 3 წელი იმ პრობლემებს, იმ გამოწვევებს, მართლაც ბევრი არის, ამ პრობლემებზე გააკეთა ვინმე მაგსეთი. თავმჯდომარე ყავთ ნიკა მელია, ხულიგანი პირდაპირ და მშიშარა ხულიგანი, აი ეს არის, და მიხეილ სააკაშვილი, რომლის გარშემო ხართ გაერთიანებული. მე არ მინდა ჩვენ ძველ კოლეგებს ეხლა კიდე რამე თქვა, გახარია, რა გააკეთა ამ გახარიამ, ხო? ძალიან სირცხვილი არის რა. პირდაპირ მეც მერიდებოდა და არ მინდოდა რაღაცების თქმა. უკვე დაგემატეთ და კიდე ნახევარწუთს დაგემატებთ, ხოთ მე აქციათ ხო? ესე მალე გადის ხანდახან. დრო. რთული არის, რთული, მაგრამ როცა წინასწარ ცხადდება, რომ რაღაცა ტოლობის ნიშანს სვავთ ნაციონალურ მოძრაობას და ქართულ ოცნებასთან ერთად, რომელთან ერთადაც 9 წელიწადი ერთად იყავით, უბრალოდ სირცხვილია ჩემო კოლეგებო. ტოლობის ნიშანი როგორ შეიძლება დასვათ ნაციონალურ მოძრაობას და ქართულ ოცნებას შორის? სირცხვილია. როგორ 9 წელიწადი კარგად მიდიოდა საქმე და ეს 6 თვე შეიცვალა ყველაფერი?
იქნებ შეცვალოთ ეს ყველაფერი. ქალბატონო ანა, თქვენ ჩაწერილი ხართ გამოსვლაში და შეგიძლიათ თქვენი პოზიცია დააფიქსიროთ. ბატონი ბადრი ჯაფარიძე, შემდეგ ბატონი გიორგი ამილახვარი.